საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა მცხეთა-მთიანეთის გუბერნატორ ცეზარ ჩოჩელთან ერთად ყაზბეგის რაიონში რამდენიმე ობიექტი დაათვალიერა. თავდაპირველად პრემიერ-მინისტრი და გუბერნატორი ენერგეტიკის მინისტრთან ვახტანგ ბალავაძესთან ერთად მდინარე თერგზე მშენებარე ჰიდროელექტროსადგურებს ლარსი ჰესს და დარიალი ჰესს ესტუმრა და მშენებლობის პროცესს გაეცნო. ესების შემდეგ პრემიერ-მინისტრმა დაბა სტეფანწმინდაში ახლად გახსნილი სასტუმრო დაათვალიერა და დამსვენებლებს გაესაუბრა. ლარს ჰიდროელექტროსადგური არის 20 მეგავატის სიმძლავრის 100 მილიონი კილოვატ-საათი გამომუშავებით, რომელიც ექსპლუატაციაში შევა მომავალი წლის გაზაფხულზე, ხოლო დარიალის დადგმული სიმძლავრე არის 109 მეგავატი 520 მილიონი კილოვატ-საათი გამომუშავებით და მისი ექსპლუატაციაში შესვლის ვადა არის 2014 წლის მაისს. ეს იქნება პირველი ჰესი ასეთი სიმძლავრის აშენებული, რომელიც საბოლოო ჯამში იქნება ორივე ჰესი ერთად 650 კილოვატ-საათი გამომუშავება. ასპაკრივად ძალიან მნიშვნელოვანია და ამდროინდელად მნიშვნელოვანია ის, რომ აი ამ შენებლობაზე უკვე დასაქმებული არის 200 ადამიანი, რაც თავისთავად ნიშნავს იმას, რომ 200 ოჯახში შედის დამატებითი შემოსავალი. თავისთავად დასრულებული ადგილობრივი ვარ. მანამდე მუშაობდი აი შენებლობა მიდიოდა სასტუმრო. ყაზბეგი, ყაზბეგშული აშენდა. პირობები კარგი. აი ეს ერთი თითქმის ყველა ადგილობრივია აი ქვინც არის ახლა. არიან ჩამოსულებს, მაგრამ აი ეს აქ ვინც ტრიალებს ახლა მეტი წილი ადგილობრივია.